რა ხდება ბუხულ, ხო მშვიდობაა? რა ვიცი აბა. არ იტყვი? ჩემი მეგობარი ბუთხუზა ხო იცი? კი ვიცი. ბუთხუზა გამიბრაზდა დღეს. რატომ? შენო ადვილად დაიკელი წონაშიო და დიეტის საიდუმლოს არ მეუბნებიო. მერე უთხარი შენც. რა უთხრა, რომ კინაღამ ფანჯრიდან გადავხტი? ეგ მაგ დიეტას ვერ გაუძლებს. არ გახსოვს რა გამოვიარე. ღმერთო, ეს რა დღეები გამომატარე. რა დაგიშავე. ბუხულ, არ გინდა დიეტაზე დავდგეთ? ნახე რას გავხარ. ხო, ნახე რას გავხარ. უნდა ვიდიოტო? ხო უნდა იდიოტო, იდიოტო შენ. ამათ რა უყო გუგულ? დაემშვიდობე ბუხულ. ბოლო ჯერ შევჭამ რა გთხოვ? კარგი, ბოლო ჯერ ჭამეხ, მაგრამ დამპირდი, რომ ამის შემდეგ აღარ შეჭამ. კარგი. მხოლოდ ერთი პირობით. და რა პირობით? მაგარ სიმღერას თუ მიმღერებ, პირობას შევასრულებ. მოდი იმ დიეტას გაუმარჯოს, ხალხნო. ჭამის შემცირების გარეშე რო დაიცავ. აბა თქვენ იცით. ასეთი სადღეგრძელო ჯერ არ თქმულა. შენ არ გაგიგია ჩემო შექნილო. აბა გავამხნევოთ გუგულა, რომ გულიანად გვიმღეროს. გავივლი თუ გამოვივლი, რატომ მიყურებ? როგორ მიყურებ, ყველგან მიყურებ. გავლი თუ გამოვივლი, არ მაცილებ თვალს, ვერ მაცილებ თვალს, არ მანებებ თავს. არც შვის ნუქრის თვალები მაქვს, არც ძუძუს ქვეშ ხვალი. ბიჭო, რას გადამეკიდერ, რას დამადგი თვალი? ქალი ყველა ლამაზია, გამიგონია. სიჩქარეში გაბა სახლში დამიტონია. ქალი ყველა ლამაზია, გამიგონია. სიჩქარეში გაბა სახლში დამიტონია. გავლი თუ გამოვივლი, ყველა მიყურებს. როგორ მიყურებს, ყველგან მიყურებს. გავლი თუ გამოვივლი, არ მაცილებენ თვალს, ვერ მაცილებენ თვალს, არ მანებებენ თავს. არც შლის ნუქრის თვალები მაქვს, არც ძუძუც ქვეშ ხალი. ნეტაი რას გადამეკიდე, რას დამადგი თვალი? ქალი ყველა ლამაზია, გამიგონია. სიჩქარეში გაბა სახლში დამიტონია. აი ქალი ყველა ლამაზია, გამიგონია. სიჩქარეში გაბა სახლში დამიტონია. ესე იგი, დღეიდან დიეტაზე ვართ. ბუხულ. არა. რატომ არა? არ მომეწონა სიმღერა. ხალხიც გეუბნება ბუხულ. დიეტაზე ვართ. მენანები ჩემო ბუთხულს. ზელიან მენანები ამისთვის.